Wenn ich studiere, ist du Marias. Zweitausch, Oppositions, seit der Kandidat ist, du machst schon die Demokraten, was man drum hat. In der Welt. Bolorum, der mit Riskan, was ich schon gesagt habe, ist du Marie. Was man sagt, Rat um Zweitat, könnt ihr sagen, in der Welt, die Detail. Du könnt hart, sab Parlament, Leader, ja, so, du könnt im Tabari Opposition, die Partei ist, am Ganat, Hadit, Rat, kam Tabarma Opposition, die Partei, am Nationalurma, Mutraubam, Rodestat, Tabis, sab Parlament, Leader, Gauschwa, Region, Epschimeropis, Kandidat. Operas Holisa, Mindautquaro, Chemtusaris, Zalian, die Debatte, Holger Kadacha, Rubis Garesche, Rom, Dausachel, die Zetis, Merobis Kandidat, nur Amkalakis, Historonischen Lobas, Gonis Saubari, Arzgirs, da Mischoania, Isrom, Dres, Zetas, Sustat, die Gue, Probleme, Begatschnia, Rastana, Chensa Kartolos, im Toro, Zetaris, Amkurkenis. Kanukopel, dann nicht so ein Nazelda, sondern Chemi Tauri Funktion, ich ne Baron, Rachele, maximal Urat, Tito, Jachimi Videda, Moos Minut, Tito, Zhetels, Zhetara, ich hole Kalakin Zhetes, das ist gar nicht mehr so viel, wir haben Lebitz. Am Municipalität Chedista ist Tuenachevari, ne Praktikulat, Tlianat, Nadautmo. Titel Sopel Schimisula, Titel Jachtamisula, da Gasob. Ich habe das nicht gesagt. Da wir heute sogar Armut gehen, wir haben heute Deputate wieder, Chartoli heute zum Parlament zu kommen, was ich schon im Tauri am Anfang. Und es war so, Parlament ist gamo gut einwina, Rogert damit ebit die Berkete in das Abwesen, Drohlat macht es, Heli so plebis zu leben. Magram Dres, tut man toll, bis Arschon ebit zieht. Es wird so, ist Hase Gardis, so kein Kalakepschi, so plebschi, Rajonepschi, das ist so, ist das Bunebrevia. Schön, wir da auch schon bodit, Zalke, Gang eine Wurde, Deputate, wir haben da auch wieder Vian, Prozesse, Parlament, dann Amitom, Deputate, wir haben Mühret, das heute Leberum, Daudget, in Kalakepschi, Sadat, Dresar ist nicht schon, Sadat, Gadis, Martas, Brzolis, Hase, das ist heute Essigneva, Schöni Ganats, Hade, Rom, Arapes Arnischen aus Dres, Imisrom, Schöns Armoadgent, Parlament, Schöns Partias, Dres, Schön Wart, Rigiti, Jaris, Katzeber, und Levisarian, Gasulitz, in der Frontis, in der Hase. Ein Oligarchie, Regime, Tampf, Zola Gasagabi, Magram Kushit, Kuen Mimartet, Amom Chelos, Rom, Marto, Politico Service Act, Uroba, Arkmaram, Tavari, Arisrom, Isinitz, Movitnen, Dagag, Eton Tavi, Anti-Archevani, Magram, Impiro, Bepsiro, Sazaris, Covid Epidemia, der Meoresum, Hrivaris, Estala, Dobrivigari, Romosas, Kunis, Heli Suplevata, Kalelari, Sheshinebuli, Rogor, Darts, Monoptimashiro, Magartat, und Zheteli, Amom Cheveli, Mihuan, und Kuela, Sarchev, noch Utepten. Oder Desiknevacem, Tavari Funktion, RTT, oder Satzme. Zinasarchono kampanie schaut euch ins Hetaschirum, maximal Uradganum Marto, Titul Adamian, Susachoktebi, Ram Nischolobaux, Miss Missula Sarchonöpse. Dres Araris, Drorom, Quatroi, Chemi Missul, Techam, Chemi Ertichmam, eins Rasgadatschwitz. Komaris Homias, Koyal Mugusmenierum, Chemi Ertichma Rasgadatschwitz. Ertichma, Zweit, Zustat, Archonöbis, Bez Zweit, Ertichma, Schirschem Trovasch. Da Asiaris Achla. Schwen. Aruchur, Thomas, Rogus, Twitmartel, es ist Arach, Twitmartel, Archon, wir sagen, Chem Hold, Merevi, und Avirchio, da Gamgeblebi, und Avirchio, das war ein Schum. Es ist ein Referendum, es hat schon unter Gansosrot, am Quechnis, Hualin de Lidre. So, es ist Datwirtwag, am Twitmartel, bis Archon, es ist Ganshoibit, Schwarchon, bis Ganrum, Levitz, Gamartulos, Sakartulos, Arach, Twitmartel, bis Archon, bis Gamartulos, Homagram, es ist Archon, Twisobriot, Ganshoibul, Emitor, Chuen, Dres, Twitol, Chmit, Zweit, Chuen, Hualin de Lidre. Da ein Gauss hat sich Spirobas, Romus, Dres Armus, Dres Koranada, Martlas, Martlas, Gadacek, Spiras, Rundgar, Chuenda, Amoyuan, da, Soled Amitomaris, Nusholan, Mitogero, Chuen, Politikos, Chuen, Sakrunda, Gawaket, Radkamunda, der Chuen, Ziaris, Paskus, Gebloba, Zalian, Didi, Magram, Chuen, Verschels lebt, Verabs, Gaketebos, Tuar, Vigzenitrom, Chuen, Musafleobaris, Daras, Muli, Misatusrom, Real Rats, Vegan, Fortsilis, Amitomaris, Sholan, Dreschero, Saul, Gamusafleobis, Ganamis, Misaubas, Hedautrom, Missinari, Daras Mulabis, Sinjarian, Zadrom, Ayoligarchie, Uli, Regime, Spiris, Pirtat. Sadat, Sarun,
უნდა გახვიდეთ ნინო სადესარო და მიხვიდე ყველა ითხოვს სულებებს ყველა ითხოვს სულებებს ერთი და იგივე ფრაზა ისმის ყველგან ასე ცხოვრება აღარ შეიძლება ახლა აი ეს განწყობა რომელიც არის მოსახლეობაში ჩვენ უნდა გადავიტანოთ უკვე საარჩევნო უბნებზე ეს ხალხი უნდა მივიდეს და მისცეს ხმა იმიტომ რომ ბევრს საუბრობთ გაყლებებაზე სხვადასხვა მექანიზმებზე რომელსაც ამზადებს ქართული ოსება მერწმუნეთ აქტიობა როდესაც მაღალია არანაირი გაყალბების მექანიზმი არ მუშაობს. გაყალბება ხდება მაშინ, როდესაც აქტივობა არის დაბალი. მაშინ ადვილია ხელისუფლებისთვის ის გაყალბების მექანიზმები ამოქმედოს და ის ბერკეტები, რომელიც ხელში უჭირავს. მაგრამ როდესაც აქტივობა მაღალია, ჩათვალეთ, ნული არის შანსი ხელისუფლების. არც დაშინება მუშაობს, არც ის სხვადასხვა ის მექანიზმები, რომელიც მოსყიდვა, არც ჩაყრა, არაფერი არ მუშაობს, როდესაც აქტივობა მაღალი არის. ამიტომ არის სრულიად გამართლებული, რომ არჩევნების ბედს წვეთს ხალხი, ხალხი და მათი აქტივობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არჩევნები იქნება მათ შორის აქტივობითაც გამორჩეული. ბატონო ზარიკო, 29 კანდიდატი წარადგინა გუშინ მთავარმა ოპოზიციურმა პარტიამ. აი, როგორ იყო გადაწყვეტილებები, როგორ მიიღეთ, რა კრიტერიუმებით მიიღეთ და მეორეს მხრივ, ანუ ეს 29-ს აქვს, ეს არის ოპოზიციის საერთო კანდიდატები არიან, თუ არ აქვს სხვა ოპოზიციური პარტიების მხარდაჭერა, თუ პირიქით აქვთ. აი, როგორ მოხდა ამ 29 კანდიდატის შერჩევა და შემდეგ უკვე ოპოზიციის მხრიდან როგორი იქნება მათ მიმართ მხარდაჭერა? რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენს კანდიდატებს გავდიოდით, ამას ვათანხმებდით ჩვენს პარტნიორ ოპოზიციურ პარტიებთან, ანუ ყველა საქმის კურსი არის ვინსა დგება. ისევე როგორც და კრიტერიუმი არის ძალიან მარტივი რა. ის კი არ არის, აი მე დიდი პარტია ვარ და ამიტომ ჩემი კანდიდატები უნდა იყვნენ ბევრი. ეს არ არის კრიტერიუმი. კრიტერიუმი არის ის კონკრეტულად რომელი კანდიდატი, რომელ კანდიდატს აქვს რეალური შანსი რომ გაიმარჯოს არჩევნებში. და სწორედ ამის მიხედვით ირჩევა კანდიდატები და ბუნებრივი ამის მიხედვით ხდება მეორე მხარდაჭერა სხვა ოპოზიციური პარტიებისგან. ბუნებრივია უმეტეს რეგიონებში იქნება საერთო კანდიდატი წარმოდგენილი ოპოზიციის, მაგრამ არის ქალაქები და არის რაიონები, სადაც შეიძლება იყოს რამდენიმე კანდიდატი ერთდროულად დასახებული. ეს სპეციფიკიდანაც გამომდინარე, ადგილობრივი სპეციფიკიდანაც და შეიძლება რომ შეთანხმება ვერ მოხდეს. ესეც არის, რომ შეთანხმება შეიძლება ვერ მოხდეს და კანდიდატზე. ამაში საოცარი არაფერი არ არის. მაშინ იმას ვთანხმდებით, რომ ყველა ვაყენებთ ჩვენს კანდიდატს და ასე ირკვევა საბოლოო ჯამში. აი, ერთი მაგალითად ევროპულმა საქართველოსმა გააკეთა განცხადება მისმა ლიდერმა გიგა ბოკერიამ და 12 ოლქში წარადგინა მერობის კანდიდატი და აქედან თქვა, რომ ხონი ზურაბ ჯიბუხაია და თერჯოლა ზურაბ ბუცხრი კიდე აიქნებიან საერთო კანდიდატები. დანარჩენ ნაწილთან მიმართებაში არის უკვე შეთანხმება, რომ ნაწილს მაგალითად თქვენი კანდიდატები რაც არიან წარდგენილი, მხარს დაუჭერენ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იმუშავებს თუ არა უკვე რეგიონებში და აი იქ თუ გაქვთ ინფორმაცია, როგორი არის თვითონ ამომრჩევლის მოთხოვნა, მათ უნდა საერთო კანდიდატები თუ ეს ყველაფერი მართლაც დამოკიდებულია რეგიონის სპეციფიკაზე და კონკრეტული მუნიციპალიტეტის სპეციფიკაზე? ამომრჩევლის თავი მოთხოვნა არის დღეს რომ დაინახოს ოპოზიციის ერთობა. და დაინახოს ის, რომ ოპოზიციას აქვს რეალური ძალა იმისა, რომ გამარჯობა მოიპოვოს. და ეს ერთი კანდიდატით იქნება ამ შემთხვევაში თუ სხვადასხვა კანდიდატებით რეგიონში, ამას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. მთავარი არის ის, რომ ოპოზიციამ უნდა გამოასხივოს დღეს, რომ ის არის ერთიანი და ის მიდის ერთიანი ძალებით საბოლოო გამარჯვებამდე. იმიტომ რომ ჩვენ დღეს უნდა ვაჩვენოთ მაგალითი ერთიანობის იმისთვის, რომ ჩვენ მოსახლეობამ დაიჯეროს, რომ ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ როდესაც ვადამდელი არჩევნები დაინიშნება, ოპოზიცია უკვე მზად არის იმისთვის, რომ კოალიციური ხელისუფლებით მართოს ქვეყანა. სწორედ ეს იქნება დღეს უნდა ვაჩვენოთ ჩვენ ჩვენი ერთიანობით ამის მაგალითი და სწორედ ამას ვაკეთებ დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით. სწორედ ამიტომ არის, რომ გარკვეული ქალაქები ჯერ კიდევ ღია არის, სადაც მიმდინარეობს ჯერ კიდევ კონსულტაციები და უახლოეს დღეებში დავასახელებთ იმ ქალაქებსაც, რომელშიც ჯერ არ აქვს კანდიდატები. აი, ქართული ოცნების ესეთი განცხადებები, რომ ვერ ასახელებენ, ვერ კანდიდატები ვერ იპოვეს და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის მათი წინასაარჩევნო განცხადებები და რეალურად პრობლემა ამ მიმართულებით ოპოზიციას არ ქონია, რომ იქ თავისი კანდიდატები ხდება. არა, რეალურად დაგვიანება კანდიდატების დასახელება იმან გამოიწვია, რომ სწორედ შეთანხმება მიმდინარეობს. როდესაც ახლა ჩვენ რომ მარტო ყოფილიყავით და მარტო წარმოგვიდგინა კანდიდატები, გაცილებით ადრე დავასახელებით კანდიდატებს ბუნებრივია, მაგრამ როდესაც სხვა პარტიებთანაც მიმდინარეობს შეთანხმებაზე დიალოგი, ბუნებრივია ამას დრო ჭირდება. ეს ერთ დღეში არ წყდება ეს საკითხი და ეს მოითხოვს დროს. სწორედ ამიტომ ეს თქვენ ნახევარი ჩვენ მოვანდომებს სწორედ აი ამ კონსულტაციებს და საბოლოო ჯამში მივედით აი იმ სურათამდე, რომელიც ნახ
ახამაყურებელ მოგუჩინდა, რომელსაც უახლოეს დღეებშიც ნახავს კიდევ ჩვენს ახალ კანდიდატს. და ერთი არის, რომ კამპანიას როგორ წარმართავთ ახლა, მაგრამ მეორე არის, რომ როგორ დაიცავთ უკვე აი ამ ხმებს. არჩევნების გაყალბება იწყება ბევრად უფრო ადრე და საერთოდ ხდება წინა საარჩევნო კამპანიის რამდენიმე კვირით ადრე ხდება ხოლმე ინტენსიურად, მაგრამ ხდება არჩევნების დღესაც გაყალბება. აი რა იქნება, თუნდაც ახლა საარჩევნო კომისიებშიც რა ამბებია ხო, იქ რაღაც ქართული ოცნება თავის წარმომადგენლებს აყენებს უსი არის, რომელიც პირდაპირ აკონტროლებს ყველაფერს. ამ ყველაფერს ოპოზიციამ რა უნდა დაუპირისპიროს, როგორ გამოდიხართ თქვენ ამ არჩევნებზე? 20-20 არჩევნებმა რა გაკვეთილი მოგცათ, რომ დაიცვათ ხმები ამ ოქცეურის? ბუნებრივია, ამ არჩევნებზე ჩვენ უნდა ვიყოთ განსაკუთრებით მობილიზებულები, ყველა გაყალბების მექანიზმის წინააღმდეგ. გარდა იმისა, რომ ჩვენ ტექნიკურად ვიმუშავებთ, რომ კონკრეტული გაყალბების სქემები გამოვაშკარავთ და არ ვიცოთ საშუალება, რომ გააყალბოს ხელისუფლება არჩევნები, გარდა იმისა, ბუნებრივია, ჩვენ მაქსიმალურად მიმდინარეობს ჩვენი წარმომადგენლების ან და კომისიის წევრების დატრეინინგება, რომ ისინი იყვნენ წარმოდგენილი როგორ მაღალკვალიფიციურად ხო საარჩევნო ადმინისტრაციებში. გარდა ამისა, ბუნებრივია, ჩვენ ვიქნებით მუდმივად ჩასაფრებულ რეჟიმში, რომ თითოეული ფაქტი, რომელიც წინა საარჩევნო პერიოდს ეხება, სადაც იქნება დარღვევები, რომ გამოავლინოთ, რა თქმა უნდა, ეს მექანიზმები იქნება, ესე იგი დაშინების სუსი და პოლიცია. ანუ ყველაფერს იგივეს გამოიყენებს, ოქმების გადაწერა, დაშინება, არაფერი არ იქნება. დახვედრა, ასე ვთქვათ, საარჩევნო რასაც აკეთებდა, ზუსტად იგივეს გააკეთებს, უბრალოდ ახლა შეძლებს, რომ უბრალოდ მასშტაბები გაზრდოს, მაგრამ ჩვენი ვალდებულებაც ეს არის და მითუმეტეს, როდესაც ოპოზიცია ერთიანი არის, გაცლებით უფრო ფართო მასშტაბით იქნება წარმოდგენილი ოპოზიცია, სწორედ ამ გაყალბების მექანიზმების წინააღმდეგაც და ბუნებრივია. თავარი არის ახლა ჩვენ სწორი გზავნილებით მივიდეს მოსახლეობამდე და თავარი არის ის, რომ თითოეულ ჩვენ თანამოქალაქემ ზუსტად გაითავისოს რა არჩევნებზე მიდის და რას აძლევს ხმას. და ეს თუ ჩვენ შევძელით, მერწმუნეთ ვერანაირი გაყალბების მექანიზმი ვერ იმუშავებს. თავარი არის ჩვენი მობილიზება, თავარი არის ის, რომ ეს თვენახევარი რაც გადარჩენილი ძალიან სწორად გამოვიყენოთ იმისთვის, რომ 2 ოქტომბერს საჩელო მეტი ადამიანები მიდის საარჩევნო. და 3 ოქტომბერს ჩვენ და ოპოზიციაც შეძლებთ იმას, რომ 43% ვერ ექნება მიღებული ქართულ ოცნებას და შემდეგ მიუხედავად იმისა, რომ შარმიშელის დოკუმენტიდან ის არის გასული, გახდება თუ არა იძულებული, რომ ბიძინა ივანიშვილმა დანიშნოს 2022-ში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. 43% რომ ვერ ექნება ქართულ ოცნებას, ამას ჩვენ კი არ ვამტკიცებთ, თავად ქართული ოცნებას ამტკიცებს. მას შემდეგ, რაც თქვა, რომ შარმიშელის დოკუმენტიდან გადის, ამის ერთ-ერთი მიზეზი ხო ის იყო, რომ ყველანაირად თვალეს, ატარეს ეს კვლევები, მართლა სამ-სამი კვლევა ედოთ მაგიდაზე და თუმცა შიდა კვლევებით თვითონ 46%. მაგრამ ეს ალბათ თავის ამ ორი კვლევები რაც დაიდო, რაც რეალ კვლევებსაც ხვაკეთებენ გარდა იმისა, რომ ეს რაც გამოაქვს სხვა არის საერთოდ, ხო? იქ იყო საუბარი იმაზე, რომ 30% ვერ უახლოვდებიან და არა ის, რომ 23% და ამიტომ თქვენს უარი შარმიშელის დოკუმენტზე და ეს იქნება რეალური ციფრი, რაც დაიდება არჩევნების შემდეგაც. ამას ვერ გაექცევია. გაყალბებასაც თავისი ის გააჩნია დონე, იცით, იმის იქით ვერ მიდიხა. რაც არ უნდა მოინდომო, თავს ვერ გადაახდები. და ბუნებრივია, ამის შემდეგ, როდესაც უკვე ქართული ოცნება დამარცხდება ამ არჩევნებში, შემდგომ ვადამდელი არჩევნების ბედი ავტომატურად გადაწყვეტა მერწმუნეთ. რაც არ უნდა იძახოს ქართულ ოცნებამ დღეს, რომ მე ვადამდელ არჩევნებს დავნიშნავ მაშინ, როდესაც მომინდება, ეგრე არ იქნება. არ 3 ოქტომბერს უკვე გამოცხადდება ის ვადამდელი არჩევნების თარიღიც, მერწმუნეთ ასე იქნება, იმიტომ რომ მეტი ხალხის წინაამდე ვერავინ ვერ წავა ვერას დროს და სწორედ 2 ოქტომბერს ხალხმა უნდა თავისი ნება გამოხატოს და მას შემდეგ უკვე გადაწყვეტა არჩევნების.